ერთიანი ეროვნული გამოცდა ფიზიკაში 2018 წელი ამოცანა ნომერი 7. ნახატზე გამოსახულია X ღერძზე მოძრავი სხეულის სიჩქარის გეგმილის დროზე დამოკიდებულების გრაფიკიო და ჩვენი მიზანია ვიპოვოთ პირველ 3 წამში სხეულის გადაადგილების მოდული. კარგით, ესე იგი, მოდით ჩვენ გვაინტერესებს პირველი 3 წამი. ხო, ამისთვის მოდით შემოვიტანოთ X ღერძი, რომელიც მიმართოთ ჰორიზონტალურად მარჯვნივ და პირობითად დავუშვათ, რომ ეს ჩვენი სხეული იმყოფებოდა გარკვეულ წერტილში, დროის საწყის მომენტში, ხო? და ნახოთ ახლა პირველ 2 წამში, პირველ 1 წამში რა მანძილს გაივლიდა, მოდით ეს ვნახოთ. აი, იქ არის 1 წამის შესაბამისი. პირველ 1 წამში გაივლიდა ეს ჩვენი სხეული, აი ამ მართკუთხა სამკუთხედის ფართობის ტოლ მანძილს, ეს იქნება სიგრძე 1/4 2 მეტრს, მაგრამ ეს მიმართულება იქნება მარცხნივ X ღერძის საპირისპიროდ მიმართული, რადგანაც თუ ნახატს დავაკვირდებით ჩვენ 0-1 შუალედში სიჩქარის X ბდგენელი არის უარყოფითი. შესაბამისად, X ღერძი თუ გვაქვს ამ სახით არჩეული, მის საწინააღმდეგოდ იქნება მის საწინააღმდეგოდ იმოძრავებს ეს ჩვენი სხეული. ანუ გაუვლია 2 მეტრი, აი აქ მოსულა ტეუდრის 1 წამ მომენტში. ეს არის 2 მეტრის შესაბამისი. შემდეგ გავაგრძელოთ. შემდეგ რა მოხდებოდა? შემდეგ როგორც ხედავთ, ამ ჩვენ სხეულს სიჩქარე გაუხდა 0-ის ტოლი 1 წამში და შემდეგ დადებითი. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ჩვენი სხეული შემოbrunებულა ტეუდრის 1 წამ მომენტში და 1-დან 3 წამამდე უკვე გაივლიდა აი ამ მართკუთხა სამკუთხედის ფართობის ტოლ მანძილს, რომელიც არის 2 ვის ნახევარი, ანუ 16-ის ნახევარი 8 მეტრს. 8 მეტრს გაივლიდა, ოღონდ უკვე X ღერძის დადებითი მიმართულებით, რადგანაც სიჩქარე ამ შემთხვევაში დადებითია, ხო? ეს არის 8 მეტრის შესაბამისი და აი მოვიდოდა აი ამ წერტილში ტეუდრის 8 წამ მომენტში. ხა გავიხსენოთ ჩვენ რა არის ეს ჩვენი გადაადგილება. გადაადგილება არის ის მიმართული მონაკვეთი, რომელიც საწყის მდებარეობას აერთებს საბოლოო მდებარეობასთან. ტეუდრის 3 უნდა დაგვეწერა აქ 8 საიდან მოვიდა. ტეუდრის 3 წამ მომენტში იქნებოდა აი ამ წერტილში, ხო? და აი ეს იქნება გადაადგილების ვექტორი. ანუ დროის საწყის მომენტში იმყოფებოდა აქ და 3 წამის შემდეგ აი აქ. და ჩვენ გვეკითხებია, ეს არის ეს ვექტორი, გადაადგილების ვექტორი და გადაადგილების ვექტორი მიმართული არის X ღერძის გასწვრივ SX-იც ტოლი იქნება. ამ შემთხვევაში რამდენი მეტრი იქნება ახლა? ესე იგი ეს არის 2 მეტრი. აი ეს ნაწილი არის 2 მეტრი. მთლიანად არის 8 მეტრი. მაშინ ეს უნდა იყოს რამდენი? 6 მეტრი, ხო? 6 მეტრი. მაშინ სიგრძით ესეც 6 მეტრი იქნება. სიგრძით 6 მეტრი თუ არის, ეს ის მოდული, გადაადგილების მოდული, ტოლი ყოფილა მაშინ 6 მეტრის. ხო? შესაბამისად პასუხი იქნება B.